o găseam. Nu știi, trebuie o pirole sau o găsea, așa că o să mă Opnazerom Isau Brot, ჩვენ ვიცით, რომ ეგრეთ წოდებული ცხელების ცენტრები იქნებოდა საქართველოს მასშტაბით რეგიონებში. Რა ვითარება ამ ეტაპზე და რამდენი ასეთი კლინიკა გვაქვს უკვე თუ შეგიძლიათ გვითხრათ? Ჰოსპიტალური სექტორი ჰოსპიტალური სექტორის მზადება დაიწყო უკვე რამოდენიმე თვეა. Ამ შემთხვევაში ჩვენ საუბარი გვაქვს როგორც იმ კლინიკებზე, ვინც სრულად გააკეთებს მობილიზებას და უკვე მკურნალობს COVID-19-ით დაინფიცირებულ პაციენტებს და ასევე კლინიკები, ვინც მიიღებს და საწყის შეფასებას ჩაუტარებს პაციენტებს ცხელებით. უკანასკნელ ხანებში ჩვენ ჰქონდა პრობლემები იმასთან დაკავშირებით, რომ ბევრი კლინიკა უარს ამბობდა ცხელებიანი პაციენტის მიღებაზე და ხდებოდა მათი გადამისამართება ცენტრალიზებულად კლინიკებში, თუმცა რაიონული დონის კლინიკები არიან შესაფერისად აღჭურვილი იმისთვის, რომ მათ უსაფრთხოდ მიიღონ და გაუწიონ საწყისი შეფასება და ტრიაჟი იმ პაციენტებს, ვინც ცხელები და რესპირატორული სიმპტომებით მათ მიმართავს. სწორედ ამიტომ უკვე იდენტიფიცირებულია რაიონული დონის კლინიკები, ვინც გამოყოფს ცხელების ზონას, ან თუ ამის გაკეთება შეუძლებელია, განტვირთავს საავადმყოფოს სხვა პაციენტების გადანაწილების გზით, იმგვარად, რომ სრულად მოემსახუროს მხოლოდ პაციენტებს ცხელებით. ასეთი არის ყველა რაიონულ ცენტრში. ჯამში გამოდის 40-მდე კლინიკა. ზოგიერთი რაიონული ცენტრის კლინიკა იმდენად პატარაა, რომ იქ უბრალოდ 1-ზე მეტი პაციენტის დაყოვნება ვერ მოხერხდება და ასეთ შემთხვევაში ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით გადავამისამართოთ პაციენტები დროულად უახლოეს რაიონულ კლინიკაში. რაც შეეხება დიდ კლინიკებს, რომლებიც მობილიზებულები არიან უკვე დიდი ხანია იმისთვის, რომ მართონ მხოლოდ კორონავირუსით დაინფიცირებული პაციენტები, ესეთი კლინიკებიც მზადყოფნაში არიან და შემთხვევების რაოდენობის მატებასთან ერთად უზრუნველყოფენ სრულად მხოლოდ COVID-ზე გადაწყობას, იმგვარად, რომ მიიღონ პაციენტები კორონავირუსით და ჩაუტარონ მათ სამკურნალო მომსახურება, რაც ასეთ შემთხვევაში იქნება საჭირო. ესეთი კლინიკები იდენტიფიცირებულია თბილისში, ქუთაისში, ბათუმში, გორში, ზუგდიდში, ანუ რეგიონულად მოცვა არის საკმაოდ კარგი. სააგენტო ინტერპრეს ნიუსის კითხვა არის ასეთი: რა ეტაპზეა სწრაფი ტესტებით მწარმოებელ კომპანიებთან მოლაპარაკების პროცესი? ხომ არ მიგვიღია უკვე თანხმობა რომელიმე კომპანიისგან და დაახლოებით როდის ველოდებით სწრაფი ტესტების პირველ პარტიას და რა რაოდენობით? ეხა აქ მინდა განმარტება გავაკეთო იმასთან დაკავშირებით, რომ 2000 სწრაფი ტესტი ანტიგენზე დამყარებული, რომელიც საჭიროებს მარტივ ანალიზატორს იმისთვის, რომ ისევ PCR მეთოდით შესრულდეს ტესტირება, ქვეყანაში ჩამოვიდა კვირას. ჩვენ დღეს გვექნება ექსპერტების ჯგუფთან შეხვედრა იმისთვის, რომ განსაზღვროთ ზუსტად რომელ კლინიკაში მოხდება ამ ტესტების გამოყენება. ასევე არის 4000 ანტისხეულებზე დამყარებული ტესტი, რომელიც პასუხს იძლევა უფრო გვიან ეტაპზე, თუმცა ამ ორივე ეს აქვს თავისი ადგილი დიაგნოსტიკურ ალგორითმში. რაც შეეხება სხვა მიმწოდებლებთან მოლაპარაკებას, მიმწოდებელი სწრაფი ტესტების არის არაერთი, დასახელებას აქ უბრალოდ კომერციული ინტერესების დაცვის მიზნებისთვის არ დავიწყებ. მიმდინარეობს მოლაპარაკება როგორც სამხრეთ კორეასთან, ასევე ჩინეთთან და პირდებიან ეტაპობრივად სწრაფი ტესტების მოწოდებას მოკლე ვადებში. გარდა ამისა, ჩვენ აქვს სერიოზული მუშაობა CFEID-თან. CFEID-ის დასახელება შემიძლია, რადგან CFEID-ი ცნობილია, რომ არის ერთადერთი მწარმოებელი კომპანია კარტრიჯების, რომელიც ემყარება PCR ტექნოლოგიას და ეს კარტრიჯები გამოიყენება ბევრი ინფექციური დაავადებისთვის და ჩვენ ქვეყანაში გვაქვს ჯინ ექსპერტების აპარატების ქსელი თითქმის ყველა რაიონულ კლინიკაში, რაც არის საჭირო იმისთვის, რომ მოხდეს CFEID-ის კარტრიჯების გამოყენება. CFEID-ის შემთხვევაში ჩვენ საუბრობ ძალიან მაღალი სარწმუნოების და სწრაფად შესრულებად
ამდენად ტესტირებაზე, ამდენად ის მოლაპარაკება, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს CFD-ის სათა ოფისთან, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წარმატებით დასრულდეს და დროულად დასრულდეს. ქვეყანა არის იმ სხვა ქვეყნებთან ერთად გარკვეულ მოლოდინის რეჟიმში, ანუ რიგია CFD-ის კარტრიჯებზე და იმედი გვაქვს, რომ აპრილის ბოლოსკენ უკვე გვექნება კონკრეტული თარიღი, როდის მიიღებს ქვეყანა CFD-ის კარტრიჯებს, რაც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს ტესტირების შესაძლებლობას უკვე იმ ცხელების კლინიკებში, რომელიც ხვალიდან, აი 1 აპრილი არის ბრძანებით განსაზღვრული ვადა კლინიკებისთვის, რომ მათ უზრუნველყო მზაობა უკვე ცხელების ზონების განთავსების ან სრულად ცხელებიანი პაციენტების მიღებისთვის. ვფიქრობთ, რომ აპრილის ბოლოსთვის ჩვენ გვექნება უფრო კონკრეტული პასუხი CFD-დან, იმასთან დაკავშირებით, თუ როდის მივიღებთ ტესტებს. თამარ ისევ სააგენტო ინტერპრეს ნიუსისგან, როდის დაინერგება გრიპის ვირუსის მქონე პაციენტებისთვის სატელეფონო კონსულტაციის გაწევის სერვისი, რაც იყო დაანონსებული და ამ შემთხვევაში სად უნდა დარეკონ მოქალაქეებმა? ეს იქნება ისევ 112 თუ ამოქმედდება სხვა ცხელი ხაზი? ასევე რა შემთხვევაში, რა სიმპტომების შემთხვევაში ჩაითვლება, რომ მოქალაქისთვის მხოლოდ სატელეფონო კონსულტაციის გაწევა და სახლის პირობებში მკურნალობაა საკმარისი და არ არის საჭირო მისი ჰოსპიტალიზაცია? ასტორმეთთან დაკავშირებული ონლაინ კლინიკები გრიპის და ასევე კორონავირუსისთვის 1 მარტიდან მოქმედებს თბილისში სრულად. 4 პირველადი ჯანდაცვის დაწესებულება არის ჩართული ამ პროცესში. დღეს ჩვენ უკვე ვსაუბრობთ ამ მოდელის გაფართოვებაზე. მოდელი მუშაობს ძალიან ეფექტურად და თვალსაჩინოდ უჩვენებს იმ შედეგებს, რაც მან შეიძლება მოიტანოს, როგორც გრიპის შემთხვევების ეფექტურად მართვისთვის, ასევე კორონავირუსის შემთხვევების მართვისთვის. მოდელის გაფართოვება კვირის ბოლომდე მოხდება რეგიონებშიც და ასევე თბილისის კიდევ სხვა დამატებით ცენტრებში, იმ საჭიროების გათვალისწინებით, რომ შეიძლება ზარების რაოდენობა მოიმატოს და მხოლოდ 4 ცენტრი აღარ იყოს საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ ეს ზარები ეფექტურად ვმართოთ. 24 კლინიკა იდენტიფიცირდა, ბოლი კლინიკები მზადარიან, მათი ტრენინგი გუშინ პრაქტიკულად დასრულდა, ამ კვირაში კიდევ დაზუსტება დამატებითი დეტალები და სისტემა ტესტირების შემდეგ იქნება სრულად მზად იმისთვის, რომ პასუხი გასცეს ყველა შეკითხვას, რაც დაუკავშირდება ცხელების შემთხვევაში პაციენტის წუხილს და მისცეს მას სწორი მიმართულება, დარჩეს ბინაზე, დაუკავშირდეს ისევ სასწრაფოს, თუ საჭიროა პაციენტის გადაყვანა დაუყოვნებლივ ცხელების კლინიკაში ან COVID-ის სამკურნალო კლინიკაში. პროტოკოლი მომზადებულია, პროტოკოლი ხელმისაწვდომია ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე. რამდენი ოჯახის ექიმია გადამზადებული, ქალბატონ თამარ, და კიდევ რამდენის გადამზადებას გეგმავს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი? კონკრეტულად აი ამ ონლაინ კლინიკების მიზნებისთვის, სატელეფონო ბრიგადების უზრუნველყოფისთვის, ამ ეტაპზე შეფასებულია, რომ 100 ექიმი იქნება ჩართული იმ პროცესში, რაც უკავშირდება უშუალოდ ონლაინ კონსულტაციას, თუმცა ზოგადად და პირველადი ჯანდაცვის ქსელში სოფლის ექიმების რაოდენობა 1300 აღწევს და დაახლოებით ამდენივია ქალაქის საერთო ქსელში ოჯახის ექიმების რაოდენობა. ჩვენ ეტაპობრივად გავაგრძელებთ ოჯახის ექიმებთან მუშაობას ონლაინ ტრენინგის მექანიზმის საშუალებით, რაც დაავადებათა კონტროლის ცენტრში არის გამართული. ამდენად ყველა ექიმს ექნება იმის საშუალება, რომ უშუალო კავშირი ქონდეს მეტად გამოცდილ ოჯახის ექიმებთან და მათგან მიიღოს ინსტრუქცია და დახმარება. ამდენად ეს პროცესი არის მიმდინარე და უკვე 2 კვირის მანძილზე სრულად მოხდება 2000-მდე ოჯახის ექიმის მოცვა. დღეს თბილისში ეს სისტემა უკვე გამართულია და მუშაობს, ამდენად მოსახლეობას შეუძლია კლავაც გააგრძელოს 112-ზე დარეკვა და შემდეგ მათი ზარი გადამისამართება თბილისის ოჯახის ექიმებთან და უკვე ხვალიდან ვფიქრობ, რომ ეტაპობრივად გავრცელდება და ესეც დაანონსდება, სად რომელ რეგიონში იქნება უკვე მზად სისტემა ზარების მისაღებად და ონლაინ კონსულტაციისთვის. ქალბატონ თამარ, საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხის კითხვა. კარანტინის გამოცხადების და საზოგადოებრივი ტრანსპორტის აკრძალვის შემდეგ არაერთმა ადამიანმა მოგმართაო, რომლებიც სხვადასხვა სამედიცინო პროგრამაში არიან ჩართული, მათ შორის დიალიზის, მეტადონის, ასევე არიან ონკოპაციენტები, რომლებსაც სპეციალურ დაწესებულებაში უწევთ მისვლა, თუმცა ტრანსპორტის სახსრების არარსებობის გამო ამას ვერ ახერხებენ. როგორ შეიძლება სახელმწიფო დაეხმაროს ასეთ მოქალაქეებს? სოციალური მომსახურების სააგენტო გუშინ საღამოდან მუშაობს დეტალურ სიებზე და საჭიროებებზე ყველა იმ პაციენტის, რომელიც ჩართულია დიალიზის პროგრამაში,
ასევე მეთადონის პროგრამისთვის უკვე არის დაშვებული გამონაკლისის სახით გარკვეული პირობები, რაც ითვალისწინებს მედიკამენტების შედარებით უფრო მომატებული დოზის ბინაზე გატანებას ხუთდღიანი პერიოდისთვის. Transportirebastan dakavshirebul problemebze individualurat qvela programis parglebshi mushaob sotsialuri momsakhurebis saagento da artsert patsients amastan dakavshirebit problema ar sheekhneba. Tavari arxis kitkva khalbaton Tamar, shejirdit tu ara patsientebis shemoqmebis akhal protokolze, ra shemtkhovashi moxteba patsientebis testireba da ra metodit. Ალგორითმი ახალი მზად არის, დღეს იგეგმება საბოლოო საკონსულტაციო შეხვედრა, სადაც ლაბორატორიის ექსპერტების და კლინიკების ექსპერტების ჯგუფი კიდევ ერთხელ გაივლის ყველა დეტალს და შევთანხმდებით. ხვალიდან უკვე ეს ალგორითმი მიიღებს ფორმალურ სახეს, მინისტრის ბრძანებით იქნება დამტკიცებული, იქ არის დეტალურად განსაზღვრული, რომელი სახის ტესტი პაციენტების რომელ ჯგუფში უნდა იქნას გამოყენებული და რა ეტაპზე. ამდენად ეს დეტალებიც უკვე ხვალ ჩვენ შეგვიძლია გაუზიაროთ საზოგადოებას. ასევე მთავარი არხის კითხვა, PCR ტესტების რა რაოდენობის მარაგი აქვს ლუგარის ლაბორატორიას და ხომ არ გაჩნდება დეფიციტი PCR ტესტების იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში უკვე ფიქსირდება შიდა გადაცემის შემთხვევები და ყავს 100-ზე მეტი ინფიცირებული პირი. Როგორც PCR ტესტების მარაგზე, ასევე ნებისმიერ სხვა მარაგზე და მარაგების შევსებაზე ლუგარის ლაბორატორია და ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობს მიმდინარე რეჟიმში. ამ ეტაპზე მარაგი არის საკმარისი და შევსებას ველოდებით უახლოეს დღეებში. ამდენად დეფიციტის საკითხს, დეფიციტის რისკს ჩვენ პრაქტიკულად ვერ ვხედავთ იმ შეფასებებიდან და პროგნოზებიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ ხალთ არის და სწორედ ამ პროგნოზებთან მიმართებაშიც იგეგმება კიდევ დამატებით საკონსულტაციო შეხვედრა ხვალ, სადაც საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტები, ჯანდაცვის სამინისტრო, დაავადებათა კონტროლის ცენტრი კიდევ ერთხელ დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე გააკეთებს რევიზიას პროგნოზებისას და შესაბამისად მოხდება მარაგების მართვის მენეჯმენტიც, თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ ამ კუთხით პრობლემებს არ ველოდებით. მომდევნო კითხვა ნეტ გაზეთისგან, ქალბატონ თამარ, როდის იგეგმება კითხვარიდან, რომელიც COVID-19-ზე პაციენტის ტესტირების საჭიროებას განსაზღვრავს, მოგზაურობის ან უცხოელთან კონტაქტის აუცილებლობის შესახებ პირობის ამოღება? ამ შემთხვევაში ეს არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ მოწოდებული განმარტება. Რას ნიშნავს საეჭვო შემთხვევა, რას ნიშნავს დიაგნოსტირებული შემთხვევა. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის განმარტების ცვლილება ქვეყნების დონეზე, რა თქმა უნდა, გამართებული პრაქტიკა არ არის და ჩვენ ამ ცვლილებას არ გავაკეთებთ. თუმცა ალგორითმი, რომელიც მუშავდება, ითვალისწინებს ტესტირების გაფართოებას და მისი ტესტირებით მოცვის გაფართოებას, არა მხოლოდ მოგზაურობის ანამნესთან დაკავშირებული პირებისთვის, არამედ იმ პირებისთვის, ვისაც შეიძლება ქონდეს გარკვეულ ეტაპზე რთული კლინიკური სიმპტომები, რაც სავარაუდოდ შესაძლოა მიანიშნებდეს COVID-19-ის არსებობას, ასევე სხვა მაღალი რისკის პირებში. ამდენად განმარტების თვალსაზრისით ჩვენ მივყვებით ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის განმარტებას, რაც შეეხება იმას, თუ რომელი ჯგუფი დაექვემდებარება ტესტირებას და გაცდება თუ არა ეს მოგზაურობის ანამნესთან მიმოლ ისტორიას. ამ შემთხვევაში ამაზე პასუხს გასცემს ის ალგორითმი, რომელიც დღეს დასრულდება და ხვალიდან უკვე გახდება ხელმისაწვდომი როგორც კლინიცისტებისთვის, ასევე საზოგადოებისთვის. ქალბატონ თამარ, ისე მთავარი არხის კითხვა ასეთი, დაფიქსირდა სამედიცინო პერსონალის წარმომადგენლის ინფიცირების ფაქტი, შესაბამისად აქედან გამომდინარე ჩნდება კითხვა, რამდენად არიან დაცული სამედიცინო პერსონალის წარმომადგენლები, რამდენად საკმარისია ის მარაგები, რომელიც არსებობს პერსონალური დაცვის საშუალებების კუთხით ქვეყანაში. სამედიცინო პერსონალის დაინფიცირების რისკი ყოველთვის არსებობს. ჩვენი ქვეყანა ამას თავს ვერ არიდებს და იმისთვის, რომ მინიმალური იყოს დაინფიცირების შემთხვევები, პერსონალური დაცვის საშუალებების უზრუნველყოფა იმ კლინიკებისთვის, ვინ ჩართულია COVID-19-ის მკურნალობაში, ხდება ცენტრალიზებულად და სამინისტრო მიმდინარე რეჟიმში ძალიან აქტიურად მუშაობს მარაგების შევსებაზე. შედარებით რთული
ქართული სიტუაცია არის იმ დაწესებულებებში, რომელიც ამეტაბზე ჩართული COVID-ის მართვის პროცესში არ არის და მათ თავად უწევთ შეიძინონ დამცავი საშუალებები, თუმცა მათთან მიმართებაშიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ მოკლე ხანში იქნება გადაწყვეტა და მარაგები, რომელიც ქვეყანაში შემოვა, იქნება საკმარისი იმისთვის, რომ ყველა დონეზე დაწყებული პირველადი ჯანდაცვის ექიმიდან, დასრულებული უკვე რეანიმაციული განყოფილების პერსონალით, რომელიც არის ყველაზე მაღალი რისკის ქვეშ, იყოს შესაბამისად მომარაგებული ამ საშუალებებით. დონორი ორგანიზაციებისგანაც გვაქვს კონკრეტული გეგმა იმასთან დაკავშირებით, თუ რა რაოდენობის და რა ვადებში მოხდება დამატებითი მარაგების მოწოდება. ამდენად ფიქრობთ, რომ ის პრობლემები, რომელსაც ჩვენ დღეს უფრო დაბალ დონეზე, ანუ პირველად ჯანდაცვაში ხვდებით, სრულად მოგვარებადია და ასევე მიმდინარეობს ძალიან აქტიური ტრენინგი იმ პერსონალის, ვინც მუშაობს ან სამომავლოდ იმუშავებს იმ კლინიკებში, ვინც უნდა გაუწიოს მომსახურება COVID-ით დაავადებულ პაციენტებს. აქ გარდა არსებობისა პერსონალური დაცვის საშუალებების, მნიშვნელოვანია ამ საშუალებების რაციონალური მოხმარება და სწორი გამოყენება, რადგან სამწუხაროდ მსოფლიო გამოცდილება მიუთითებს, რომ იმ სამედიცინო პერსონალსაც კი, რომელსაც აქვს მარტივი ხელმისაწვდომობა პერსონალური დაცვის საშუალებებზე, თუ არ მოხდა მისი სწორი გამოყენება, რა თქმა უნდა რისკი კლავაც იზრდება. ამდენად ჩვენი აქცენტი ახლა გახლავთ სწორედ ტრენინგი და მომზადება სამედიცინო პერსონალის ყველა დონეზე ისთვის, რომ პირადი დაცვის საშუალებების გამოყენება მოხდეს სწორად. ბოლო ორ კითხვასაც დაგისვამთ, ქალბატონ თამარ. პორტალი ONG, როგორც ცნობილია, რეგულირების სააგენტომ 4 კომპანიას მისცა ტესტების შემოტანის უფლება, მათ შორის 2-ს სწრაფი ტესტების. ვინაიდან სახელმწიფო შესყიდვა სწრაფ ტესტებზე დახარვეს და ხარისხის გამო და ფიქრობთ თქვენ, რომ სწრაფი ტესტების შემოტანა მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს დაავადების გამოვლენის საკითხს, თუ განიხილავთ იმ კომპანიებისთვის მიმართვას, რომლისგანაც კერძო სექტორმა შეისყიდა და შემოიტანა საქართველოში ტესტები და რომლის ხარისხზეც სააგენტოს უკვე გაცემული აქვს თანხმობა? სააგენტომ დაუშვა გარკვეული ტესტების რეგისტრაცია. გარკვეული ტესტების რეგისტრაცია არნიშნავს იმას, რომ ხვალ ეს ტესტები ან კერძო სექტორში ან სახელმწიფო სექტორში იქნება ესე ფართოდ ხელმისაწვდომი. ის მიმწოდებლები, რომლებიც დაინტერესებულნი იყვნენ ამ ტესტების რეგისტრაციით, ასევე არიან, აქვთ ასევე შესაძლებლობა სახელმწიფო შესთავაზონის პროდუქტი, რასაც ისინი სთავაზობენ კერძო სექტორს. ამ შემთხვევაში ჩვენ მაინც არ მიგვაჩნია, რომ ტესტების ეს ფართო ხელმისაწვდომობა უნდა წახალისდეს, ამიტომ ის ალგორითმი, რომელიც მომზადდება სამინისტროს მიერ, მკაფიოდ განსაზღვრავს, რა შემთხვევაში და ვის აქვს ტესტირების უფლება ხარისხის კონტროლის მექანიზმის ჩათვლით, რადგან ყველა სწრაფ ტესტს აქვს გარკვეული ლიმიტაცია სენსიტიურობასთან დაკავშირებით, ანუ აქ მნიშვნელოვანია დავრწმუნდეთ, რომ დადებითი პასუხი არის დადებითი პასუხი, ამას ჭირდება გადამოწმება და რისთვისაც PCR ტესტირება კვლავაც რჩება აუცილებელი პირობა. რა შეეხება კერძო კლინიკების ინტერესს და შესყიდვებს კომპანიებისგან, თეორიულად რა თქმა უნდა შესაძლებელია, მაგრამ ყველა კერძო კლინიკა იქნება ვალდებული ამის შესახებ აცნობოს დაავადებათა კონტროლის ცენტრს, რათა ერთიან სქემაში მოხდეს მათი პასუხების ანალიზი, ანგარიშგება და ამ ტესტების შედეგების სწორი ინტერპრეტაცია იმისთვის, რომ მართვა ეპიდემიის იყოს ადეკვატური. ამ შემთხვევაში ცალსახად მიუღებელია ტესტირების შესაძლებლობის პირდაპირი რეკლამირება მოქალაქეებთან, პაციენტებთან, რომლებიც არ არიან სათანადო კომპეტენციებით აღჭურვილი იმისთვის, რომ თავად მიიღონ გადაწყვეტილება, რამდენად საჭიროა მათთვის ტესტი და რა შედეგს გამოიღებს ეს ტესტირება და როგორ მოხდება ამ ტესტის შედეგების გამოყენება. და ბოლო კითხვა, ქალბატონ თამარ, ბიზნეს მედია ჯორჯიასგან. როდის დაადგენთ სწრაფი ტესტების საბაზრო ფასებს იმ 4 კომპანიისთვის, რომლებსაც ჯანდაცვის სამინისტრომ დართო ტესტების შემოტანის ნებართვა და ასევე რამდენად გონივრულად მიგაჩნიათ ის გადაწყვეტილება, რომ ყველა ფიზიკურ პირს შეეძლოს ამ კომპანიებისგან ტესტების ყიდვა, როდესაც ეს ტესტები გარკვეულწილად დეფიციტურია?
Կարդամիս արոմ տեստեմի դեպիցիտ ուրիաց ալսախը դարարիստ որի իսրոմ պիզիկ ուրպիր շեզոս թավատ տեստ խլմիսած նոմը տեստի շեսկի դու ադաշեմ դեկամ տեստի սակութարի շեխեդուլեպիս շեսաբամիսատ Հավազեմի սաշոալ է վիստույս վինարի պասուխիս կեբելի տեստիս խարիսկս է, ռոգորխ տեպա պասուխեպիս վալիդացիատը հարի սայրթոտ խարիսկս կոնտրոլիս չարչո, իմիստույսրով ամշեմ տխովաշի կվելազեմ նիշնալովանիա Մատ լոբտա։